გახდება თუ არა თბილისსა და მოსკოვს შორის ძალის გამოუყენებლობის შესახებ დოკუმენტზე ხელმოწერა მორიგი უთანხმოების მიზეზი საქართველოს ვალდებულებას ასრულებს, თუმცა დოკუმენტს რუსეთის ხელმოწერა აკლია, ასეთია ქართული დელეგაციის პოზიცია. პარალელურად აფხაზეთის ოკუპანტი რეჟიმის წარმომადგენელი რუსულ მედიასთან აცხადებს, რომ თბილისთან შეთანხმება შესაძლოა უახლოეს მომავალში მიაღწიოს. ჟენევის მოლაპარაკებების ფორმატში მხარეებს შორის მორიგის შეხვედრა ამ წუთებში მიმდინარეობს. საქართველოს საგარეო უწყებაში კიდევ ერთხელ ამბობენ, რომ ძალის გამოუყენებლობის შესახებ შეთანხმებაზე მხოლოდ თბილისმა და მოსკოვმა უნდა ისაუბრონ. კრემლი კი კვლავ აცხადებს, რომ ის კონფლიქტის მხარე არ არის. ვასილ დაბრუნდაშვილი დეტალებით. ვისად და რა ფორმით გეგმავს ზალის არ გამოყენების შესახებ დოკუმენტზე ხელის მოწერას და გაფორმებას? საკითხი ჟენევის დისკუსიების 25 რაუნდზეც აქტუალურობას არ კარგავს. საქართველოს ზალის გამოუყენებლობაზე ვალდებულებებს ასრულებს ერთადერთი რაც დოკუმენტს აკლია, ეს რუსეთის მხრიდან ხელმოწერა. თუმცა ქართულ დელეგაციას ამხრივ პესიმისტური პროგნოზები აქვს. საქართველოს უკვე აქვს სამხრივად აღებული ვალდებულება ძალის არ გამოყენების შესახებ. ერთადერთი რაც აკლია ამ ყველაფერს არის რუსეთის მხრიდან ძალის არ გამოყენების ვალდებულების აღება. მე არ ველოდები, რომ რუსეთი ამ რაუნდზე არის მზად, რომ ეს ვალდებულება აიღოს. ჟენევაში 25 რაუნდზე ოპტიმისტური განწყობით ჩასული გრიგორი კარასინი ამბობს, რომ კონფლიქტის მხარე არ არის. შესაბამისად, რუსეთს მისი თქმით მორალური, პოლიტიკური საფუძველი არ აქვს დოკუმენტზე ხელის მოსაწერად. 25 რაუნდის განმავლობაში ჩვენ პროგნოზებთან დაკავშირებით ფრთხილები გავხდით. ამჯერად ჟენევაში იმედიანად ჩამოვედით. ეს საქართველოს ხელმძღვანელობის ტონის შეცვლასთან არის დაკავშირებული. საქართველოს ახალი პრეზიდენტის პირველი განცხადებებიც ცხადყოფს, რომ ღია მტრობის და ამბიციების პერიოდი დასრულდა და დადგა დრო განსჯისთვის. თუ როგორ ავაწყოთ სიტუაცია რეგიონში, როგორ აპირებს თბილისის სოხუმთან და ცხინვალთან ურთიერთობას და რა როლი დაეკისრება ამაში ჟენევის დისკუსიებს. მოკლედ, ჩვენ კარგი საშუალება გვაქვს ახლებურად შევხედოთ ყველაფერს, თუმცა ილუზიები, რომ პრობლემები აღარ არსებობს, არავის გვაქვს. სერიოზული პრობლემები კვლავ რჩება და ჩვენ ამ მიმართულებით მუშაობას გავაგრძელებთ. რაც შეეხება ძალის გამოუყენებლობის შესახებ ხელმოწერას, ჩვენ უკვე 5 წელია ვაცხადებთ, რომ არ ვართ კონფლიქტის მხარე და ამიტომ არც იურიდიული და არც მორალურ-პოლიტიკური საფუძველი არ გვაქვს მსგავსი განცხადებებისთვის. ჟენევის მოლაპარაკებებთან ერთად დღეს ხმაური მოყვა დე-ფაქტო აფხაზეთის საგარეო საქმეთა მინისტრის ვიაჩესლავ ჩირიკბას განცხადებას. ჩირიკბა ვარაუდობს, რომ ჟენევის მოლაპარაკების მორიგრაუნდზე საქართველომ და დე-ფაქტო აფხაზეთმა ძალის არ გამოყენებასთან დაკავშირებით შესაძლოა შეთანხმებას მიაღწიონ. დე-ფაქტო აფხაზეთსა და საქართველოს როგორც ორ სახელმწიფოს შორის არანაირი დოკუმენტი არ გაფორმდება. ასე გამოეხმაურა პარლამენტის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის საკითხთა დროებითი კომისიის თავმჯდომარე გია ვოლსკი აფხაზეთის ეგრეთ წოდებული საგარეო საქმეთა მინისტრის განცხადებას. არ არსებობს აფხაზეთი როგორც დამოუკიდებელი სახელმწიფო და მასთან რასაკვირველია საქართველოს არანაირი შეთანხმების ან ხელშეკრულების გაფორმების არც სურვილი აქვს და არც ნორმალური იქნება სამართლებრივი თუ არსაზრისით და პოლიტიკურადაც საკმაოდ მიუღებელი შემოთავაზება. ამ შემთხვევაში საპარლამენტო უმრავლესობის აზრს იზიარებს ექსპერტი ელენე ხოშტარია. მისი თქმით, სოხუმიდან მსგავსი შეთავაზება პირველი არ არის. ცდილობენ, რომ გააფორმებინონ საქართველოს ნებისმიერი თემის, იქნება ეს ცეცხლის გამოყენების, გამოუყენებლობის სხვა თემაზე, გააკეთებინონ, მოაწერინონ ხელი, თქვათ, აფხაზეთთან, ოსეთთან, საქართველოს რაიმე სახის დოკუმენტზე, რაც მოახდენს ერთი ლეგიტიმაციას ოკუპაციის, ანუ ამ რეჟიმების ლეგიტიმაციას და მეორე მხრივ პასუხისგებლობას მოხსნის რუსეთს, როგორც მხარეს კონფლიქტში. 25 რაუნდზე ძალის არ გამოყენების გარდა მთავარი თემა მავთულხმართების საკითხი და ოკუპირებული ტერიტორიების ხაზის გასწრვი მიმდინარე პროცესებია. დისკუსიის მონაწილეები შეხვედრის დასასრულს არმალავდნენ, რომ რუსეთი და საქართველო ორი მხარე ერთი და იგივე მოვლენას სხვადასხვანაირად ხედავს. ჰქონდა კონსტრუქციული შეთავაზებები და წინადადებები, მაგალითად ვერიფიკაციის თვალსაზრისით არ აღიარებულმა რეგიონმა, ცხინვალის რეგიონმა დაუშვას ადამიანის უფლებების ტექნიკური მისია. ჩვენ დავაყენეთ ყველა საკითხი, რომელიც შეეხება სიტუაციას ადგილზე, ანუ თვითონ ოკუპირებულ ტერიტორიებზე ადამიანის უფლებების დარღვევის ფაქტებს, სხვადასხვა შეზღუდვებს, რომელიც აქვს ადგილობრივ მოსახლეობას. ჟენევის მოლაპარაკებები ორ სამუშაო ფორმატში მიმდინარეობს. ერთი უსაფრთხოების საკითხს განიხილავს, მეორე კი ჰუმანიტარულ თემებს. 2008 წლიდან დაწყებულ მოლაპარაკებებში საქართველო, რუსეთი, დე-ფაქტო სოხუმი და ცხინვალის წარმომადგენლები მონაწილეობენ. 2010 წელს სოხუმმა ჟენევის მოლაპარაკებები დროებით პროტესტის გამო დატოვა, თუმცა მოგვიანებით ფორმატში მონაწილეობაზე ისევ დათანხმდნენ.
ام